BMG საქართველოს doing business-ის რეიტინგში დაწინაურდა მეექვსე ადგილზე გადაინაცვლეთ გასულ წელს ქვეყანა რეიტინგში მეექვსე ადგილს იკავებდა საუკეთესო შედეგი ქვეყანას მინორიტარი აქციონერების დაცვის კრიტერიუმში აქვს პროგრესის კუთხით და მსოფლიოში მეორე ადგილს იკავებს ეს ჩვენი პრობლემა იყო წლების განმავლობაში ასევე მეორე ადგილს იკავებს ბიზნესის დაწყების კრიტერიუმში საქართველოს მსოფლიოში ყველაზე ცუდი პოზიცია ჩვენ მაინც ვრჩება ვაჭრობა საზღვრების გარეშე კრიტერიუმში რომლის მიხედვითაც ქვეყანა 62 ადგილზეა სად გავაუმჯობესეთ რეიტინგი რისგან შედგება 190 ქვეყანას შორის ამ პოზიციის კრიტერიუმები და რაში ხედავს მთავრობა მუშაობის შედეგს მოდი მოკლე სიუჟეტი ვნახოთ რომელიც თათია ჩაფიჩაძემ მოამზადა მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების 2019 წლის ანგარიშის მიხედვით საქართველოს 190 ქვეყანას შორის მეექვსე პოზიციაზეა. 2018 წელთან შედარებით ქვეყნის რეიტინგი კიდევ 3 პოზიციით გაუმჯობესდა. ბოლო ანგარიშის მიხედვით საქართველოსზე წინ მხოლოდ ახალი ზელანდია, სინგაპური, დანია, ჰონკონგი და სამხრეთ კორეა იმყოფება. მსოფლიო ბანკის რეიტინგში ქვეყნის სარეიტინგო ქულა 83.28. აღსანიშნავია, რომ სარეიტინგო ქულა აზერბაიჯანის შემთხვევაში 78.64, ბელარუსის 75.77, ხოლო სამხრეთის შემთხვევაში 75.27-ია. ძირითადი გაუმჯობესება საქართველოს შემთხვევაში ბიზნესის დაწყების, გადასახადების, გადახდისა და საგარეო ვაჭრობის სიმარტივის მიმართულებით ფიქსირდება. კერძოდ ბიზნესის დაწყების კრიტერიუმში საქართველოს მსოფლიოში მეორე ადგილზეა. ქონების რეგისტრაციის კრიტერიუმით კი ქვეყანა მეოთხე ადგილს იკავებს. რაც შეეხება გადასახადების გადახდას, ამ კრიტერიუმის მიხედვით ზრდამ 1.89 ქულაში ადგინა. კონტრაქტების აღსრულების მხრივ მერვე ადგილი, კრედიტებზე ხელმისაწვდომობის მიმართულებით კი მე-12 ადგილი გვიჭირავს. ყველაზე ცუდი პოზიცია საქართველოს კრიტერიუმებში ვაჭრობა საზღვრების გარეშე აქვს, რომლის მიხედვითაც ქვეყანა 62 ადგილზეა. აღსანიშნავია, რომ საქართველოს პოზიცია გასულ წელთან შედარებით არც ერთ კრიტერიუმში არ გაუარესებულა. ესეთი ამბავია, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვიწყებთ საუბარს. ჩვენ ცხადია ამ ანალიზს მხოლოდ ანალიზს გულისხმობ doing business-ისას, მხოლოდ დღეს ვაძლევ დასაბამს, რადგან პირველ რიგში სურს ამ ყველაფრის კონვერტირება თითოეული მოქალაქის კეთილდღეობაში, მაგრამ ცალსახად მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი და ეს არის ძალიან კარგი ამბავი საქართველოსთვის, რომელიც შედეგი კონკრეტული რეფორმებისა და დაფასება კონკრეტული რეფორმებისა, სადაც იყო დანახული რამდენიმე წლის წინ კონკრეტული პრობლემები და მე მიხარია, რომ მნიშვნელობა არ აქვს, რომელი მთავრობის წარმომადგენლები იყვნენ და რომელ ფორმაციაში იყო ეს გიორგი კვირიკაშვილის მთავრობა, დიმიტრი ქუმსიშვილის მიმართულებით თუ დღევანდელი შედეგია და ეს არის ძალიან მაგარი ამბავი. ამ დროისთვის, აი ამ წუთისთვის საქმიანი დილის სტუდიაში გიორგობისთვის დასაწყისში ვართ 4 გიორგი. 2 შრომობს და მათ გარეშე ვერ წარმომიდგენია ყოველდღიურ კადრს მიღმა და ჩვენთან ერთად არის კიდევ ერთი გიორგი, რომლის ნახვაც ამ სტუდიაში ყოველთვის მიხარია, გიორგი ხიშტოვანი, PMC-ის კვლევითი ცენტრის დირექტორი. გიორგი, რომელიც დილამშვიდობის. რომელიც თბილისშიც არ არის, მაგრამ მაინც ამ ეთერში იქნება. ასეა და მეხუთე გიორგი, რომელიც გიორგობისთვის ხსნის საქმიანი დილის სტუდიაში, ეს უკვე გიორგი ბერიძეა. მე მას მივესალმები, იგი გვერდება ბათუმიდან ჩართვით. გიორგი, დიდი მადლობა. გიორგი ეკონომისტი არის და მიხარია რომ ჩვენთან ერთად განიხილავს ამ თემებს დილამშვიდობის და ბედნიერად დღეს გისურვებთ თქვენს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა არის პირადად თქვენთვის 2019-ის doing business-ის ანგარიში, რას აძლევს ეს ქვეყანას, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომისტები დაახლოებით ესე 2 დეკემბრამდე არ ვიქნებით წყალობაში ჩვენი საზოგადოებისა, აი ამ ძიმეთი რაღაცა турბულენტური პოლიტიკური ვითარების გამო, სადაც მე მგონი არავის არ უხარია წარმატება არც პროსამთავრობო თუ ოპოზიციონერებს. ვერ გავიგე ჯამში დამოკიდებულება ამ ძალიან მაგარი ამბის მიმართ, რომლის მიმართ მე ცალსახად დიდი სიხარული გამოვხატე. მე ვიწყებ ხო? კი ბატონო, ცალსახად თქვენ. მადლობთ. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ ადამიანებს, ვისაც გვესმის ამ რეიტინგის მნიშვნელობა გვიხარია, იმიტომ რომ ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ორგანიზაციის, მსოფლიო ბანკის ჯგუფის რეიტინგი შესაბამისად ამ რეიტინგში საქართველოს მეექვსე ადგილი ნიშნავს ჩვენი ქვეყნის მნიშვნელოვან წინსვლას იმ კუთხით რომ დაინტერესებული მხარეები ბიზნესის კეთებით საქართველოში აუცილებლად უყურებენ ამ ანგარიშს და შესაბამისად ჩვენი პოზიცია ძალიან კარგია და ისეთი ქვეყნების გვერდითაა როგორიცაა დანია, სინგაპური,
ახალი ზელანდია და ასე შემდეგ. ეს ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს და ამასთან ის ფაქტი, რომ საქართველოს თითქმის არც ერთ კომპონენტში არ შეიმცირა რეიტინგი, ეს იმას ნიშნავს, რომ პროგრესირებადია ჩვენი რეიტინგი და შეიძლება რაღაც პერიოდის განმავლობაში სიის სათავეშიც აღმოჩნდეთ. ნიშნავს თუ არა ჩვენთვის ეს, რომ არც ერთ კრიტერიუმში პოზიციის გაუარესება, გიორგი, რაც ცალსახად ჩანს კიდეც, არის ის, რომ შესაბამისი პასუხისმგებელი პირები იქნებოდა ეს ფინანსთა სამინისტრო, მთლიანად ეკონომიკური გუნდი, მოდი ესე ვიტყვი, წერტილოვნად მუშაობდნენ იმ პრობლემატურ მიმართულებაზე, რომელიც ყოველთვის უკან გვწევდა, ან არ პროგრესის საშუალებას არ გვაძლევდა ამ რეიტინგში, რომ უფრო მეტად წინ გადავსულიყავით. ძალიან კარგი შეკითხვაა. საქართველოს, ასე ვთქვათ, ამ რეიტინგის მნიშვნელობა დაიწყო და გააუმჯობესა 2004 წლიდან და ამაში უდაოა ორივე ხელისუფლების წილი. რაღაც პერიოდში ჩავარდნა ჰქონდა ჩვენ რეიტინგთან დაკავშირებით და ამ რეიტინგის სანდოობაზე ამ დროს გაჩნდა საუბარი. თუმცა შემდგომ პერიოდში დღევანდელმა მთავრობამაც გაიზიარა და ის რომ გუშინ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამ რეიტინგის მნიშვნელობაზე საუბრობდა, მნიშვნელოვანი ამბავია და უდაოდ ეს იმ თანამშრომლების დამსახურება საქართველოს საჯარო სტრუქტურებში, ვინც მუშაობენ ეკონომიკის, ფინანს და იუსტიციის სამინისტროები, კი ბატონო. ვინც უშუალოდ აკეთებენ რაღაც ტიპის რეფორმას, რომ დაუახლოვონ იმ სტანდარტს, რასაც მსოფლიო ბანკის ჯგუფი აქ მნიშვნელოვანი და მთავარი კრიტერიუმში გაუმჯობესება და სტანდარტთან შესაბამისობაა თუ შემდეგ უკვე მისი მოქნილობა და რეალურად ბიზნესისათვის ის საჭიროება, რომელიც ერთის მხრივ ამ რეიტინგით შეიძლება მოიხიბლოს და ერთის მხრივ გადაწყვიტოს, რომ უფრო მეტი გაიგოს საქართველოს შესახებ და სცადოს ბიზნესის გაკეთება, მაგრამ რა ხდება შემდეგ ამ რეიტინგის მიღმა. ეს კიდევ ერთი საინტერესო საკითხი არის. სტანდარტებთან დაახლოება ხშირ შემთხვევაში მხოლოდ იგივე რეიტინგებზე მორგება ხომ არ არის. აი ცოტა შეიძლება გავაგრძელო, მაგრამ როცა პრემიერ-მინისტრი გამოვიდა რამდენიმე კვირის წინ და თქვა, რომ დავალება გასცა, რომ ძირითად კრიტერიუმებში და ძირითად რეიტინგებში საქართველოს პოზიციები წინ უნდა წავიდეს. ეს შესაძლებელია თუ არა გაკეთდეს მხოლოდ იმ კრიტერიუმებზე მორგებით, რომელიც ამ რეიტინგებს აქვს და რეალურად უფრო მოქნილი არ იყოს ეს ცვლილებები, რომელსაც ბიზნესი დღეს საჭიროებს. მესმის თქვენი შეკითხვის ეს რეიტინგი არ ზომავს ქვეყანაში არსებულ სიღარიბეს, ინფლაციას ან სხვა რეგულაციების გავლენას ბიზნესზე. ეს რეიტინგი მორგებულია კონკრეტულად თუ რამდენად მარტივია ქვეყანაში ბიზნესის დაწყება. თავისთავად ეს პროცედურები, რაც ბიზნესის დაწყებასთან არის დაკავშირებული, შემდეგ გავლენას ახდენს იმ კრიტერიუმებზე, რაც მე ვახსენე. თუმცა ეს არ ნიშნავს საქართველოს რეიტინგი ამ ანგარიში, რომ ამით ყველაფერი გადაწყვეტილია და ჩვენ შეიძლება რომ ძალიან კარგ ქვეყანაში ვიცხოვროთ მალე. ამისთვის სხვა ტიპის რეფორმები უნდა გაატაროს ქვეყანამ, რაც არ არის ასე ვთქვათ მსოფლიო ბანკის ამ ანგარიშის ნაწილი. მადლობა გიორგის, კიდევ მის სეხნიასთან, ჩემს სეხნიასთანაც აქვე სტუდიაში უკვე ვინაცვლებ, გიორგიც რჩება ჩვენთან ერთად, გიორგი ხიშტოვანი, არც მას სჭირდება ბევრი წარდგენა, PM-ის კვლევითი ცენტრის დირექტორი, რა ტიპის რეიტინგთან გვაქვს გიორგის საქმე? ანუ რეალურად რატო არ იწევს ის იმ შესაბამის შეფასებას, რაც საჭიროა შენი აზრით, რამე დავაკელით ეკონომისტებმა ამ ამბავს თუ უბრალოდ ცუდ პერიოდში მოხდა ეს ყველაფერი? მე ვფიქრობ, რომ ცუდ პერიოდში მოხდა, იმიტომ რომ ეს არის მართლა დიდი წარმატება. უბრალოდ სიაში ყოფნა, სადაც უსწრებ დიდ ბრიტანეთს და ამერიკას და ნორვეგიას და ცოტათი გისწრებს სინგაპური და დანია ბიზნესის კეთებაში, ეს უკვე ძალიან დიდი წარმატება. და ამაზე მე ვფიქრობ, უნდა ბევრი ვილაპარაკოთ, იქიდან გამომდინარე, რომ ის რომ მთავრობისთვის ეს რეიტინგი არის პრიორიტეტი, ეს არის ძალიან კარგი ზოგადად და ყველა მთავრობისთვის, არის ძალიან კარგი ზოგადად საქართველოში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებისთვის. ხო, რატო? და გამომდინარე, რომ რა არის რეალურად doing business? ეს არის ჩარჩო წესების, რეგულაციების, რომელიც მსოფლიო ბანკმა განსაზღვრა და თქვა, რომ თუ ეს წესები, ეს რეგულაციები იქნება გამართული, თუ პირობითად მე არ მომიწევს ძალიან ბევრი საგადასახადო დოკუმენტაციის შევსება, ჩემთვის მარტივი იქნება ქვეყანაში იმპორტის განხორციელება, არ დამჭირდება ბევრი ლიცენზია რაღაცა საქმიანობის დასაწყებად, ეს აუმჯობესებს ბიზნეს გარემოს.
ის რომ თავის დროზე წინა და ამ მთავრობასთვისაც ეს არის მნიშვნელოვანი რეიტინგი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ შემდეგ უკვე საშუალო დონეზე ქვეყანაში სხვადასხვა ბიუროკრატებმა არ მოიგონონ ახალი წესები, ახალი რეგულაციები, იქიდან გამომდინარე, რომ გამოდის პრემიერ-მინისტრი, გამოდიოდა წინა პრემიერ-მინისტრი და აღიარებდა, რომ ეს არის მისი პრიორიტეტი, მისი დღის წესრიგში დგას ასეთი ტიპის რეიტინგებში წინსვლა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ამაზე ბევრი უნდა ვილაპარაკოთ, იმისთვის, რომ ეს დარჩეს მთავრობის დღის წესრიგში და იყოს შეუქცევადი. თუ ეს ასე იქნება, ეს საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობას საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში ყველა ვარიანტში გაუმჯობესებს. სხვა ანალიტიკოსებისგან და ექსპერტებისგან გამოგარჩევს ძალიან მკვეთრი და კონკრეტული არა პროგნოზები, არამედ რეკომენდაციები და ამ ნაწილშიც მინდა დაგიკითხო. რა არის ამ შეუქცევადობისთვის გასაკეთებელი, თუმცა პრეისტორია. მე დავინახე, რომ მთავრობამ და შესაბამისმა გუნდმა წერტილოვნად იმუშავა. ეს არის მინორიტარების თემა, ბევრი სხვადასხვა თემატიკა, რაზეც ასე ვთქვათ ჩვენ პროგრესირებთ, მაგრამ რა არის გასაკეთებელი საიმისოთ, რომ მართლა გადავინაცვლოთ ხუთეულში, წავიწიოთ უფრო წინ, ან როგორც გიორგი ბერიძემ აღნიშნა, უკვე ტოპში აღმოჩნდეთ. ეს წერტილოვანი მუშაობა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ვმუშაობთ რეიტინგზე და აქედან გამომდინარე ვთქვათ, რომ ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია, ჩვენთვის ანუ მთავრობისთვის უფრო მნიშვნელოვანია რეიტინგში წისვლა, მაგრამ მე ამას მეორე მხრიდან შევხედავ. მაგალითად, ერთ-ერთი საკითხი, სადაც არ გვაქვს კარგი პოზიციები, არის გაკოტრების კანონმდებლობის დახვეწა. კი ბატონო. რომლის პრინციპში მუშაობა მიდის და უახლოეს პერიოდში განხილვებნა დაიწყოს. და ზუსტად მე ვარაუდობ, რომ მთავრობისთვის ეს საკითხი დადგა დღის წესრიგში იქიდან გამომდინარე, რომ თუ გვინდა მომავალში წინსვლა რეიტინგში, რომ გავასწროთ პირობითად კორეას და კორეას გასწრებული გვაქვს, დანიას და სინგაპურს, ხო? ესე იგი რაღაცა უნდა მოწესრიგდეს გაკოტრების პროცედურების მოსაწესრიგებლად. არის ეს დღეს პრობლემა, ყველა აღიარებს, რომ არის. კარგია, რომ ეს პრობლემა დღეება დღის წესრიგში, იქიდან გამომდინარე, რომ doing business-ში გვაქვს ცუდი პოზიციები. კარგია, იმიტომ რომ რო არ იყოს ასე, დიდი ალბათობით ეს პრობლემა არ მოგვარდა. ასე მოგვარდა ბევრი პრობლემა. ასე მოგვარდა ის, რომ ბევრი საკითხები დაკავშირებული გადასახადებისთან დაკავშირებით მოწესრიგდა და რეგისტრაციასთან დაკავშირებით დაჩქარდა, იმხიდან გამომდინარე, რომ წერტილოვნად მთავრობა მუშაობდა. გააგრძელოს მთავრობამ წერტილოვნად მუშაობა, თუ ეს წერტილები იქნება სწორად შერჩეული და ამ შემთხვევაში ჩარჩოს, როგორც კითხა გიორგი, ადგენს მსოფლიო ბანკი. არა ჩვენ ვადგენთ ჩარჩოს, როგორ დავწინაურდეთ, არამედ გვიდგებს მსოფლიო ბანკი. აქედან გამომდინარე, ამ ჩარჩოსადმი სანდოობის ხარისხი არის მაღალი. გავაგრძელოთ წერტილოვანი მუშაობა. ბოლო კითხვა ორთავე გიორგისთან, გიორგი ბერიძესაც დაუბრუნდებით, რომელიც ბათუმიდან გვერდება. გიორგი, ყველაზე პრობლემური საკითხი, რომელიც გამოიკვეთა, ეს არის საგარეო ვაჭრობა. ცალსახად მნიშვნელოვანია თქვენი და გიორგი ხიშტოვანის პოზიცია იმ თემაზე, რომელშიც ჩვენ 62 ადგილზე ვართ, ხო ანა? 62 პოზიციაზე ვართ. ეს არის ყველაზე არსებობს თუ ხო, რაიმე უნიკალური რეცეპტი, გარდა იმაზე, რაზეც სამი გიორგი და ერთი ანა საუბრობენ ამ წუთში, რომ წერტილოვნად ვიმუშაოთ, ეს თემა როგორ ვაჭრობა საზღვრების გარეშე, ეს არის პრობლემა? ძალიან საინტერესო ნაწილია ანგარიშის ეს ნაწილი, იმიტომ რომ ისეთ დეტალებს მოიცავს, მაგალითად როგორიცაა საცობები ქალაქში, იმიტომ რომ საერთაშორისო ვაჭრობა მათ შორის ტრანსპორტირებასაც მოიცავს. შესაბამისად, საცობების ასე ვთქვათ, პრობლემის გადაჭრა, რაც დავშვათ მუნიციპალიტეტების შესაბამისი დავალება შეიძლება იყოს, სასაზღვრო პროცედურების დაჩქარება საბაჟო სასაზღვრო საკონტროლო პუნქტებზე, დოკუმენტების დროში მალე ასე ვთქვათ დოკუმენტების გაფორმება, დასაწყობება, ეს არის ის კომპონენტები, რომლებიც ხელს შეუწყობს საქართველოს ასე ვთქვათ წინ წაეწიოს ამ ნაწილში. გასაგებია. გოგა, რას ფიქრობ ვაჭრობის ნაწილში? ხო, აი გიორგის ნათქვამს გავაგრძელებდი, მეც ასე ვთქვათ, ჩავიხედე უფრო შიგნით რეიტინგში და ჩაშლაში და იქაც გამოიკვეთა, რომ ესე იგი ვაჭრობის ნაწილში განსაკუთრებით იმპორტთან დაკავშირებული პროცედურების და compliance, რასაც ეძახიან, კომპონენტში გვაქვს შედარებით ცუდი შედეგი და შესაბამისად აქაც მე ვარაუდობ, რომ ახალი საბაჟო კოდექსით და იმით, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, მიზნად დავისახელოთ
შესახებ აქაც პროგრესი გამოსწორდება, ხო? ძალიან საინტერესოა, ამას შეიძლება უფრო დეტალური ანალიზი ჭირდებოდეს. ექსპორტთან დაკავშირებულ პროცედურებში უკვე კარგი პოზიციები, იმპორტთან დაკავშირებით რატომღაც უფრო ნაკლები, ხო? შესაბამისად, აქ რაზეა საუბარი გიორგი ორი სიტყვით გეტყვი, ეს არის, ის დოკუმენტაცია, ის ვადები, რაც დაკავშირებულია პროდუქციის იმპორტის განხორციელებასთან, არის უფრო დიდი, ხანგრძლივი და შესაბამისად ეს ვაგდებს უკან რეიტინგში, განსხვავებით ექსპორტისგან. ექსპორტში ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებლები გვაქვს. მოკლედ რო ვთქვა, აქაც საუბარია პროცედურების გამარტივებაზე და ის, რომ იმპორტის პროცედურების გამარტივება ხელს შეუწყობს ბიზნესის წარმოებას, ამაზე ვთანხმდებით, აქედან გამომდინარე ნამდვილად კარგია. ერთს ვიტყოდი კიდე გიორგი, შეიძლება ცოტა უფრო ზოგადი საკითხი, რატომ არის კარგი? ერთი, რა თქმა უნდა, ვიზიბილიტი, ცნობადობა საქართველოს იზრდება, მაგრამ მეორე, რაც მე ვფიქრობ, არის მესიჯი არა მხოლოდ ჩვენ ძალიან ესე უყურებთ ხშირად, ხო? ინვესტორებმა შეხედეთ ამ რეიტინგს და ჩამოდით საქართველოში განათავსეთ თქვენი კაპიტალი. ეს აუცილებელია და ამას რა თქმა უნდა ვიმეორებდეთ ამას უფრო ხშირად. ასევე საინტერესოა საქართველოშიც ხალხმა ამ რეიტინგს შეხედოს როგორც ინდიკატორს იმის, რომ ბიზნესის კეთება მართლაც მარტივია. განსხვავებით და ის ბონუსი თუ ის უპირატესობები, რამხელა უპირატესობების გააჩნია საქართველოში ახალგაზრდას თუ დასრულ ბიზნესმენს იმაში, რომ ბიზნესი აკეთოს, ამის არ დაფასება არ შეიძლება. ჩვენ ვიცოდით, რამდენად რთული იყო 20 წლის წინ საქართველოში ბიზნესის კეთება, ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი სამეზობლო ქვეყანაში რამდენად რთულია ბიზნესის დაწყება და მისი კეთება და აქედან გამომდინარე ეს უნდა იყოს ასევე სიგნალი ადგილობრივი მომავალი მეწარმეებისთვის მოკიდონ ხელი მეწარმეობას, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი რთული, იქიდან გამომდინარე რომ სახელმწიფო არ გიქმნის ბევრ ბარიერს. გიორგი ბერიძე, გიორგი ხიშტოვანი, მადლობა მათ ჩართვისთვის. ჩვენ ამ თემას ისევე როგორც ვაჭრობის თემას სავარაუდოდ როგორც ყველაზე პრობლემურს ცალკე დაუბრუნდებით, ღირს შეკრებათ ამ თემაზე ჩვენთან სტუდიაში, რომ მივსჯელოთ კოლეგებთან ერთად. ყოველ შემთხვევაში მადლობა რომ დილას საქმიანად ჩვენთან ერთად დაიწყეთ.